მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენ მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა აი ესეთი ინფორმაციული ტაროს საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები. როგორც ხედავთ, თქვენ გელოდებათ ინფორმაცია, პროგნოზი ოშოძენ ტაროსგან. ასეთ თემაზე, რაზეა წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან. რაზეა წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან. აბა ვნახოთ, რას გეტყვით ოშოძენ ტარო ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Razia Zamsleli, raz unda moelodot misgan. Oșozen taro gaishleba or variantat. Darchit videos bolomde, sheitsleba თქვენი qot is adamiani, is konkretuli adamiani, vis informatsiasats daichers taro da vis informatsiasats moqvatslis ai ეხლა რამდენიმე წამში. Რამდენიმე წუთში. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ესე იგი, რაზეა წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან. ვნახოთ ჯერ როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას. Თქვენი ურთიერთობა, რომელიღაცა ხართ სუსტი ამ ურთიერთობაში, რომელიღაცა არის გამარჯვებული და ზეიმობს ამ თავის გამარჯვებას. Თქვენ თუ ის, თქვენ როგორ ფიქრობთ, რომელიღაცა განცდებში ამ ურთიერთობაში, ძალიან ღრმა განცდებში, არ იცის როგორ დააღწიოს თავი თუ დარჩენის შემთხვევაში როგორ მოიქცეს. Kismit, ai am urtiertovashi, darchenis shemtqovashi, rogor moikces da daagtzios tu ara tavi am urtiertovas. Misi gznobebi, misi damogidebuleba tkvens mimart. Misi gznobebi, misi damogidebuleba tkvens mimart. მისი გრძნობები, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ არის ძალიან გულწრფელი. ცოტა არ იყოს თავს ვერ გრძნობს კარგად. ამ ეტაპზე რაღაც აი ესე ჩანს. მას უნდა რომ თქვენ შორის იყოს გაგება, კარგი დამოკიდებულება. და იცით რა არის, აი რაღაც აი ამ ურთიერთობას კვებავს ძალიან ისეთი ძლიერი ენერგია, ძლიერი ენერგეტიკა, ალბათ ეს არის სიყვარულის ენერგია. სიყვარულით, აი რაღაც აი ამ ენერგიით არის ახსავსე ის ადამიანი. ესე იგი ჩვენ ასეთი შეკითხვა დავუსვით ხომ, მისი რაზეა, ისა მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Აი ასეა განწყობილი, ის განცდებშია, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. ესე იგი, ზოგ შემთხვევაში თქვენგან მოდის ინფორმაცია, რომ თქვენ ხართ განცდებში, მაგრამ ჩვენ აქ ასეთი შეკითხვა გვაქვს ასმული, მისი ფიქრები, მისი განცდები, ხო? ესე იგი, მისი ფიქრები არის ასეთი, განცდებშია. განცდებშია და უნდა რომ თქვენ შორის იყოს ურთიერთგო გაგება და ძალიან კარგი დამოკიდებულება. Razia წამსვლელი, ცოტა ისეთი რიტორიკული შეკითხვა. Razia წამსვლელი, თითქოს აქ მოიაზრება, რომ აუცილებლად ცუდ რამეზე უნდა იყოს წამსვლელი ადამიანი. მოდით ვნახოთ აბა, რას ისახავს ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში, რას ისახავს აბა ვნახოთ თქვენთან ურთიერთობაში. Პირველი ვარიანტია ეს, რას ისახავს ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობაში. Მინდა გითხრათ, რომ მისი გონება იმდენად არის რაღაცნაირად გადატვირთული, რაღაც ქაოსურად, ძალიან ისეთი დაბინდული აზრები, თითქოს აი ლიბრი აქვს თვალებზე გადაკრული და დაბრმავებულია. ai am urtiertobashi, ragazza realobas moklebuli. Realobas moklebuli. Es urtiertoba mas qovt abednirebs da bednierebashi amqopeps da es xedavs am urtiertobashi მხოლოდ თავის bednierebas da is წინ არ იყურება, მას აწყობს თუ არ აწყობს am urtiertobashi ყოფნა, ai ამდენს ვერ ფიქრობს. Este grazia amsuleli, misi chana pikri, abam nahot, misi chana pikri amurtirtobashi, misi chana pikri amurtirtobashi are ყველაფერი კარგი. Ai ესე იგი ეს გაშლა ისეთი მიმართულებით მიდის, თქვენ ვისაც გაინტერესებთ ახლა რომ აი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს. ხო, აი რაღაცა ისეთი ინფორმაცია მოდის, უფრო მასზე, მისგან მოდის ის ინფორმაცია, იცით? ესე იგი am პიროვნებას ყველაფერი კარგი აქვს ჩაფიქრებული. Am პიროვნებას ამ ურთიერთობიდან უნდა რაღაცა ბედნიერების მიღება, რაღაცა კარგის მიღება. Როიტყვიან აი თქვენთან ერთად ყოფნა. Რას უნდა მოელოდოთ მისგან? Რას უნდა მოელოდოთ მისგან? Ну, ყველაფერს კარგს შემოკარგოთ, თქვენ შეგიძლიათ ამ ადამიანს ენდოთ. ეს არის სუბთასულის ადამიანი. Მასზე გადმოდის ღვთის მადლი, უნივერსალური ენერგიები, მაგრამ თან ნახეთ რა ხდება ახლა ასეთი სიტუაცია. Ну, რაღაცა პერიოდი იქნება აი ამ მდგომარეობაში. Ესმით, აი ამ რაღაცა სასიამოვნო, სასურველ, თქვენთვის სასურველ მდგომარეობაში. მაგრამ რამდენად დიდხანს გაგრძელდება ეს და რამდენად სტაბილური იქნება ეს, აი აქ უკვე დიდი კითხვის ნიშანი დგას. Იმიტომ რომ აი აქ ამოვიდა ცოტა ეხლა მისი მდგომარეობა რომ რაღაცნაირად დაბინდულია მისი გონება და რეალობას მოკლებულია. Ვნახოთ მასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Mastan urtiertobis gagzelebis perspektiva. Perspektiva mastan aris urtiertobis gagzelebis perspektiva. Ai aset doneze urtiertgageba, ragatsa sasurveli, sasiamono, magram rats sheekheba, aba ojakhis shekhmis perspektiva wnakhovt, aba mastan ოჯახის შექმნის პერსპექტივა. Აქ არის ისეთი ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი აღწევს რაღაც აი ისეთ დონემდე რაღაც რომ ის რაღაცას მიხვდება, რაღაცას ჩახვდება. თითქოს უკვე საუბარია რაღაცა წარსულზე მის ცხოვრებაში. თითქოს ეს ურთიერთობა მოიაზრება რაღაცა როგორც წარსული. არა, შემოკარგო გადის ის თქვენი ცხოვრებიდან. ის გადის თქვენი ცხოვრებიდან და ის თulis რომ ეს ნაბიჯები მის ცხოვრებაში იყო ძდარი ნაბიჯები და აი ამაზეა წამსვლელი თუ აი ეს არის მის აი ამ შეკითხვაზე პასუხის გამცემი ინფორმაცია, აი ამაზეა წამსვლელი რომ ის გადის თქვენი ცხოვრებიდან. Თუმცა მინდა გითხრათ რომ ძალიან ლამაზი ურთიერთობა იყო და დანარჩენი უკვე თქვენს თავს შეეკითხეთ რა მოხდა, რანაირად. მოდით ახლა ვნახოთ, მე მაინტერესებს ის გადის თქვენი ცხოვრებიდან რატო. მოდით ვნახოთ თქვენ ვინ ხართ მისთვის. თქვენ ვინ ხართ მისთვის. თქვენ ხართ იცით როგორ მისი თავისუფლების შემბოჭავი, ის თავისუფლებას კარგავს რაღაცნაირად, მისი ემოციების დამდგუნველი. Თქვენ და ის აშკარად სხვადასხვა ხართ. Აშკარად. Თქვენ იწვევთ მის როგორ გითხრათ დეპრესიას, რაღაც აი ეს ურთიერთობა არის მისთვის სიმძიმე, ესთვის გესმით როგორც ეთყობა, ეს არის ენერგეტიკული შეუთავსებლობა. Გესმით, ენერგეტიკული ადამიანები ხომ არიან სხვადასხვა ტემპერამენტის. Ai თქვენ ხართ აი ესე სხვადასხვა ტემპერამენტის ადამიანები, რომლებიც ენერგეტიკულად ვერ შეეფერებით ერთმანეთს. Ამიტომ გული არ დაგწყდეთ თუ ის გავა თქვენი ცხოვრებიდან. Ესე იგი ის არ არის თქვენი. Ხო გესმით? და ნუ გამოიკიდებით. ეს არგანები გამოიყურება ასეთნაირად. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. meuri variante. Ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე და ინფორმაციას გვაწვდის ოშოძენ ტარო. რაზეა წამსვლელი, რას უნდა მოელოდეთ მისგან? ვისაც აინტერესებს თავისი პარტნიორის განწყობა, თავისი პარტნიორი რაზეა წამსვლელი, რას ფიქრობს, მისი ინტერესები, ეს გაშლარი მათთვის. რაზეა წამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან? ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, ეხლა ოშოძენ ტარო. მეორე ვარიანტისთვის შეგახსენებთ, რომ ტარო კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას უკავშირდება და იმ ინფორმაციას მაწვდის. თუ თქვენ დარჩებით ვიდეოს ბოლომდე და დარჩით, მომისმინეთ და მიყურეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს, თქვენ იყოთ ის კონკრეტული ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, როგორ ხედავს ამ ინფორმაციას თქვენთან მიმართებაში? თქვენ აქ ჩანხართ რაღაცნაირად, იცით, ერთგვარი ემოციური სტრესია, ერთგვარი რაღაცა დაძაბულობა ამ ურთიერთობაში, თითქოს შიში გაქვთ, თითქოს უკვე ნოსტალგიას გრძნობთ, თითქოს რაღაცნაირად რომ გრძნობთ, რომ ეს ურთიერთობა გადის თქვენგან, რაღაცა არ გასვენებთ, რაღაცა შინაგანი ხმა არ გასვენებთ, იცით, თითქოს ვეღარ იმორჩილებთ აი ამ რაღაცა სადავეები რომ გქონდათ ადრე, ის სადავეები აღარ გაქვთ თითქოს აი ამ ურთიერთობაში. მოდით ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი არის ლაღი, თავისუფლების მოყარე და აგრეთვე ძალიან მებრძოლი და რაღაცა შინაგანი ენერგიებია ჩაკეტილი მასში, გესმით? რაღაც ენერგიებია მასში ჩაკეტილი, რომელსაც გამოთავისუფლება უნდა. და აგრეთვე ცვლილებებია მის ცხოვრებაში, ბედის ბორბალი ამოვიდა, რაღაც იღბლის ბორბალი, ბედის ბორბალი, დიახ. ეს ადამიანი ჩანს რაღაც ძალიან ისეთ საწინააღმდეგოდ, ეხლა ამ ეტაპზე და ცოტა არ იყოს დათგუნული, რა ხდება მის თავს და პასუხიც ამოვიდა ასეთი. რაღაცნაირად თითქოს დანაშაულის შეგრძნება აქვს ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, რაღაცას განიცდის, რაღაცით არ არის კმაყოფილი და რაღაცა აშინებს, თითქოს მომავალი აშინებს. რაღაც ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს თითქოს პიროვნებას და ახალი ხედვა ამოვიდა ამ პიროვნებასთან მიმართებაში, რომ რაღაცას ხედავს ის რაღაც განსხვავებულ, თითქოს რაღაცა თვალები აქვს აეხილა, უბრალოდ რისი თქმა მინდა, რაღაც დაინახა ამ ურთიერთობაში ახალი, შეიძლება თავის ცხოვრებაში, შეიძლება ვიღაცა გამოჩნდა. აბა ვნახოთ, რამდენად ჩანს მესამე პირი ამ ურთიერთობაში. მესამე პირი ვნახოთ, აბა ყოველ შემთხვევაში გამოცდილების მიღება ჩანს ამ ადამიანისთვის, რაღაცა გამოცდილება მიიღო და აი ეს გამოცდილება ის, რაც აფიქრებს, გესმით, რაღაცას განცდებშია, რაღაც აი რაღაც თითქოს გამოსვლა უნდა ამ სიტუაციიდან. ამოვიდა აქ არაფერი და ამავდროს ყველაფერი, რაღაც ეს ყველაფერზე არის მთქმელი ეს არკანი და მოდით ვნახოთ, აბა ამოვიდა ორგულობა მისი მხრიდან, ორგულობა გრძნობების გაციება, აი ამაზეა საუბარი, გრძნობების გაციება ამოვიდა მისი მხრიდან. ხო, რაზეა წამსვლელი, მოდით ვნახოთ, ეხლა დავუსვათ ასეთი შეკითხვა, რაზეა ის წამსვლელი? ის არის წამსვლელი, გეტყვით, ანგელოზი, რომელიც ფარველი ანგელოზი, რომელიც მას კარნახობს, რომ რაღაცა მას მიყვეს, ეს არასაპირისპირო მიმართულებით მოძრაობს, თავისი რაღაცა დასახული არასწორი გზით, მცდარი გზით, გესმით, და Manjer Aricis Esgza Sadamde Miwans. Mudit Sadamde Miwans Aba Esgza. Esgza Mas Miwans გადაჭაყვამდე არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც დიდი ლტოლვა და იცით რა არის, იმდენად დიდი, რომ აი ეს რაღაც უკვე აჭარბებს, აი სამყაროს უყარს საერთოდ ზომიერება, კანონზომიერება უყარს, ხო? აი ეს ადამიანი რაღაცა უფრო აჭარბებს, რაღაც საზღურებს გადადის და აი ეს საზღურებს რო გადადის, ხო, ის ვეღარ საზღურავს, რომ აი სად გაწყდება. Რაღაც თითქოს ეთამაშება თავის ბედის წერას. Გესმით? ეთამაშება. აბა მოდით ვნახოთ თქვენ ამ მდგომარეობაში რას განიცდით. აი თქვენ ამ მდგომარეობაში განცდებში ხართ, აი ამ განცდებში მწუხარება, ეს ამოვიდა აქაც ამოვიდა ეს მწუხარება, რომ ესე იგი ორი გამოსავალიდან არიცით რა გააკეთოთ, თუმცა არსებობს აქ გამოსავალი და ეს თქვენ უნდა მოინდომოთ და ეს უნდა დაინახოთ. გამოსავალი არსებობს ამ ურთიერთობაში. რას უნდა მოელოდოთ მისგან? მისგან შეიძლება გადაიქცეს ნამდვილი აგრესორი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც როიტყვიან აი გასაგანს არ მოგცემთ, გეტყვით ეს გააკეთე, გეტყვით ის გააკეთე, მაგრამ საბოლოოდ აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ეს ურთიერთობა სადამდე მივა, აბა ვნახოთ. აქ ჩანს ორი ადამიანის ურთიერთობა, რომელიც თქვენ ხართ სავარაუდოდ, აბა ვნახოთ. Ara, ორი ადამიანის ურთიერთობა, იცით, ეს არ ხართ თქვენ, ეს არის თქვენ ხართ ცალკე მდგომი უკვე ამ ურთიერთობისგან და ეს ორი ადამიანის ურთიერთობა ჩანს მესამე პიროვნება. ხოლო თქვენ რაც შეეხება, ხო? თქვენ ჩანხართ რაღაც ამ ურთიერთობაში თითქოს თამაშგარე მდგომარეობაში. ეს არის სიტუაცია, სადაც ჯობს რომ გახვიდეთ, გესმით, რაღაც აი ესეთი მეორე ვარიანტიც ცოტა არ იყოს, აი ესეთი ნოსტალგიურია და ისეთია, რომ შეიძლება თქვენ ეს არ მოგეწონოთ, მაგრამ ჯობს რომ ისეთ რა, თქვენ უკვე იცით ეს. მე უცხოს არაფერს არ გეუბნებით, თქვენ უკვე იცით ეს და თქვენ გენიშნებათ ეს ინფორმაცია. რას უნდა მოელოდოთ მისგან? მისგან უნდა მოელოდოთ რა, თუ თქვენ ცხოვრებაში დარჩება, ეს თქვენი ცხოვრება ძალიან კუსნავიჯით განვითარდება, ძალიან ნელა თქვენი ურთიერთობა და აბა პერსპექტივა თუ არის აქ დაოჯახების. Perspectiva, არანაირი perspectiva, ჩემო კარგო, არანაირი perspectiva აქ არ არის დაოჯახების, ეს არ არის თქვენი ბედი და თქვენ არ ხართ მისი ბედი. აქაც არის, ესე იგი, კიდევ შეგახსენებთ, რომ ჩვენ გავშალეთ ოშოძენტარო ასეთ საკითხზე, რაზეა წამსვლელი, რას უნდა მოელოდეთ მისგან. აი ეს არის. ეს პიროვნება არ არის თქვენი, აქ ჩანს ორგულობა, სად იყო ის არკანი. აი ნახეთ, ორგულობა ამოვიდა აქ. ხო, კიდე ამოვიდა, აი ეს ამოვიდა უკვე რაღაცა დაფარული აგრესია, რომელსაც იჩენს ეს პიროვნება, ხო, ამოვიდა თქვენი მდგომარეობა, ჩემო ბატონო, სად არის აი ესეც თქვენი მდგომარეობა, რომ აი უკვე თითქოს წარსულს მისტირით, ასე ვთქვათ და თქვენ ძალიან კარგად იცით ჩემი პოზიცია, რომ წარსულს კი არ უნდა მისტიროთ და პირიქით სატირალი წარსული უნდა გაუშვათ წარსულში და როიტყვიან ახალი პოზიტიური ჩანაფიქრებით უნდა განაგრძოთ თქვენი ცხოვრება. აბა როგორ? ესეა. ცხოვრება გრძელდება, არავის არ უნდა გადაყვეთ თან. ასე რომ ჩემო კარგო, მოდით აბა მეორე ვარიანტისთვის ისე ამოვიღებ ერთ არკანს და რას გირჩევთ? მეორე ვარიანტისთვის რას გირჩევთ? ოშოძე მტარო. როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობაში, თუმცა რჩევა უკვე ძალიან ნათელია და ძალიან კარგი. აი ნახეთ, თქვენი უნდა დაასრულოთ, მოკლედ ეს ურთიერთობა უნდა დაასრულოთ და იმისათვის, რომ თქვენ იგრძნოთ თავი მშვიდად, დამშვიდებულად და როიტყვიან გაირკვეს ბოლოს-აბოლოს, აი ეს პიროვნება, რომელიც თქვენგან გასაშვებია, იმისათვის, რომ გაირკვეს ბოლოს და ბოლოს, რომ აი ეს პიროვნება არის თუ არა თქვენ ცხოვრებაში და განაგრძოთ ცხოვრება ჩვეულებრივად და თქვენ გელოდებათ ნახეთ მშვენიერი, კარგი, გზა, თუმცა დაბრკოლებებით, თუმცა ნერვიულობებით, მაგრამ მაინც გამონათება. გესმით? გამონათება, მზე, ზის ენერგია, რომელიც ყველაფერს ათბობს და ყველანაირ ნეგატიურ ენერგიებს წვავს და ანადგურებს. Ai ასე დაიწვება ის ყველა ნეგატივი და ყველა უარყოფითი პროცესები, რაც მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, აი ამ უზარმაზარი ენერგიის საშუალებით. ეს იყო მეორე ვარიანტი, მივაგრძელოთ აი ეს არკანი, სამი არკანი. ეს იყო ოშო ცენტაროსგან ინფორმაცია, რაზეც ამსვლელი, რას უნდა მოელოდოთ მისგან. Ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ თქვენ ოშო ცენტარომ, ჩამოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებისათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამყებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Visați moisureba personalura taros gashla, momteret da mimesijet 599577343. Vimevreb 599577343. Minda gisurot petnireba, chamteloba da xtis parveleba. Momoval shaqvetrebde.